მოგცადით, რომ მსოფლიოში ყველაზე გაყიდვადი მზის დამცავი სათვალების ბრენდი Ray-Ban-ი 1937 წელს დაარსდა და მისი პირველი მოდელი ავიატორი იყო, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო საჰაერო ძალების პილოტებისთვის შეიქმნა. დღეს ის მსოფლიოში ნომერ პირველი გაყიდვადი ბრენდია და შესაბამისად მისი სათვალეც ასევე ყველაზე მასშტაბურად გაყალბებადი პროდუქტია. ყოველი ყალბი სათვალე კი წარმოადგენს პოტენციურ საფრთხეს მომხმარებლის თვალის ჯანმრთელობისთვის. ასე რომ ბრენდი Ray-Ban-ი მთელს მსოფლიოში ახორციელებს პროექტს სახელწოდებით Ray-Ban-ის სერტიფიცირებული გამყიდველი, რაც ეხმარება თავად ბრენდს და მის დისტრიბუტორს სიყალბეების წინააღმდეგ ბრძოლაში და უპირველეს ყოვლისა იცავს მომხმარებლის ინტერესებს, აძლევს რამას ნათელღია და ოფიციალური ინფორმაციას, თუ რომელი ოპტიკური ქსელი არის Ray-Ban-ის სერტიფიცირებული გამყიდველი. 2018 წლის მარტში რონიკო გახდა Ray-Ban-ის ამ გრანდიოზული და მსოფლიო მასშტაბის პროექტის ნაწილი. Ray-Ban-ი სერტიფიცირებული არის. რონიკოს ქსელში უკვე 23 წელიწადია, მაგრამ მაინც ისმის კითხვები. სად შეიძლება შევიძინოთ საქართველოში, თბილისში ორიგინალი Ray-Ban-ი? ეს რაც დღეს გვაქვს ხელთ, დაეხმარება იმ ხალხს, ვისაც ეჭვეპარება, ვისაც აქვს კიდევ კითხვები, ის იმან შეიძლება დაგუგლოს, შევიდეს Ray-Ban.com-ში და დარწმუნდეს, რომ არა მარტო რონიკოში, არამედ კიდევ სხვა მაღაზიებში, კენარში, ოპტიმისტში შეიძლება საქართველოში ორიგინალი Ray-Ban-ის შეძენა ძალიან ზომიერ ფასში. ამ საფლიოში ყველაზე პოპულარულმა და მოთხოვნადმა ბრენდმა Ray-Ban შექმნა და მთელი მსოფლიო მასშტაბით ახორციელებს გლობალურ პროექტს Ray-Ban-ის სერტიფიცირებული გამყიდველი. საქართველოში Ray-Ban-ის ოფიციალური დისტრიბუტორი გახლავთ კომპანია Ronico, რომელიც თავის ქსელში ავრცელებს ამ ბრენდს, ასევე Ronico ამ ბრენდს ავრცელებს ისეთ ოპტიკურ ქსელებში, როგორებიცაა კენარი და ოპტიმისტი. ბოლოცად ქართულ მომხმარებელს, რომელსაც ამიერიდან აქვს შესაძლებლობა ყოველგვარი ეჭვისა და ყოყმანის გარეშე, სრულად დარწმუნებულმა შეიძინოს მისთვის სასურველი ორიგინალი Ray-Ban-ი სერტიფიცირებული გამყიდველის სივრცეში. მაღაზია Ronico-ში ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი ბრენდი არის Ray-Ban-ი და შესაბამისად მსგავსი ტიპის აქტივობა გაზრდის კიდევ უფრო Ray-Ban-ის გაყიდვებს და არამხოლოდ Ray-Ban-ის. ასევე ამ პროექტის ნაწილია კენარის და ოპტიმისტის ქსელები, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ოპტიკურ კომპანიებს ლეგენდარულმა ბრენდმა მიანიჭა Ray-Ban-ის სერტიფიცირებული გამყიდველების სტატუსი. ხოლო ქართულ მომხმარებელს ამ ინფორმაციის გადამოწმება შეუძლია Ray-Ban-ის ოფიციალურ ვებგვერდზე rayban.com-ზე, სადაც შეყვანილია Ronico-ს, კენარის და ოპტიმისტის კონკრეტული ოპტიკური სალონები, კერძოდ Ronico-ს 19, კენარის 11, ოპტიმისტის 3 მაღაზია, ჯამში კი 33 ფილიალი საქართველოს მასშტაბით. ძალიან გვეამაყება, რომ დღეიდან კენარის ოპტიკურ სალონებს ოფიციალურად მიენიჭა Ray-Ban-ის სერტიფიცირებული გამყიდველის სტატუსი. ამ მასშტაბურ კამპანიაში ჩართულობა ჩვენთვის ნიშნავს მომხმარებლის დაცვას სიყალბეებისგან და ასევე მათ ჯანმრთელობაზე ზრუნვას, რადგან თითოეული სიყალბე წარმოადგენს საფრთხეს ქვენი თვალების ჯანმრთელობისთვის. მინდა სიამაყით განაცხადო, რომ Ray-Ban-ი არის ბრენდი, რომელიც არის ბესტსელერი, ნომერ პირველი გაყიდვადი ბრენდია ჩვენს ქსელში და ეხლა უკვე როდესაც Ray-Ban-ის ოფიციალურ საიტზეც მარტივად შეგვიძლია ჩვენ ნახოთ, რომ ჩვენი კომპანია არის სერტიფიცირებული დისტრიბუტორი, ეს ფიქრობ დამატებითი მოტივატორი უნდა იყოს ჩვენი მომხმარებლისთვის, რომ გადაწყვიტოს, განიზრახოს, მობრძანდეს ოპტიმისტის ქსელში და გააკეთოს საუკეთესო არჩევა. ქართული ოპტიკური ბიზნეს სფეროსთვის, ასევე სრულიად საზოგადოებისათვის ამ მნიშვნელოვანი და სასარგებლო მოვლენის აღსანიშნავად საქართველოში, კერძოდ კომპანია Ronico-ში, Ray-Ban-ის წარმომადგენელი და ლუქსოტიკას ჯგუფის მარკეტინგის მენეჯერი Stefan Deklicki ჩამოვიდა, რომელმაც 29 მარტს Ronico-ს თანამშრომლებს, ოპტიკის სფეროს წარმომადგენლებს, საცალო თუ საბითუმო კომპანიების მფლობელებს პროექტის დეტალური პრეზენტაცია ჩაუტარა. მე ძალიან მიხარიან, რომ ვარ ნაწილი ამ მნიშვნელოვანი პროექტისა. დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტი მომავალში Ray-Ban-ის მყიდველებს თქვენი მოთხოვნების დაკმაყოფილებაში დაგეხმარებათ. თქვენ იცით, რომ Ray-Ban-ი მსოფლიოში ყველაზე მეტად გაყიდვადი ბრენდია და გეტყვით, რომ Ray-Ban-ის მზის სათვალე ყოველ 2 წუთში იყიდება, Ray-Ban-ის ავიატორი ყოველ 7 წუთში, ხოლო 3 წუთში ერთხელ ჩარჩო. –
როგორ უნდა გადაამოწმოთ, არის თუ არა Ray-Ban-ის სერტიფიცირებული გამყიდველი ესა თუ ის კომპანია? ამისთვის ორი გზა არსებობს. პირველი, ინტერნეტის საძიებო ველში კრებთ Ray-Ban-ის ვებგვერდს rayban.com-ს, სადაც ზედა მარჯვენა კუთხეში არის წარწერა Store Locator, რომელზე დაკლიკების შემდეგაც შესაბამის ფანჯრებში უნდა ჩაწეროთ სიტყვა საქართველო და ქალაქის სახელი თბილისი, ბათუმი ან ქუთაისი. თქვენ დაინახავთ კონკრეტულ ქალაქში სერტიფიცირებული გამყიდველების მისამართებს, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ ორიგინალი Ray-Ban-ი. და მეორე, ყოველ მაღაზიას აქვს ინდივიდუალური სტიკერი, რომელზეც გამოსახულია QR კოდი და უნიკალური შტრიხკოდი. თქვენ მობილური ტელეფონით ასკანირებთ შტრიხკოდს და ინდივიდუალურ კოდს, რომელსაც გადაყავხართ Ray-Ban-ის ვებგვერდზე. შესაბამის ფანჯარაში შეგყავთ QR კოდი და მოგდით დადასტურება, რომ თქვენ იმყოფებით კონკრეტულ მისამართზე, რომელიც არის Ray-Ban-ის სერტიფიცირებული გამყიდველი. რონიკოსთან ერთად უკეთესად ხედავთ და შესანიშნავად გამოიყურებით.